მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე. თქვენთვის გაიშლება ეს მშვენიერი ტარო გუსტავ კლიმტის ნახატების მიხედვით არის შედგენილი და შექმნილი. ულამაზესი ტაროა. აი ესეთი ოქროსფერი გაფორმებებით. და ჩვენ ვისაუბრებთ უკაცრავად. აგზელებ, ესე იგი, ჩვენ ვისაუბრებთ დაოჯახებულ ქალბატონებზე. თხოვნა შემოვიდა ასეთი, რომ ტარო გავშალო დაოჯახებული ქალბატონებისთვის. ვნახოთ აბა, დაოჯახებული ქალბატონები როგორ გრძნობენ თავს თავიანთი საყვარელი მეუღლეების გვერდით. მათი გრძნობები, მათი სიყვარული, მათი ერთგულება, მათი მეუღლეები როგორ არიან განწყობილი მათ მიმართ. რამდენად ტოქსიური ურთიერთობაა თუ რამდენად ჰარმონიული ურთიერთობაა. ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, დაოჯახებულო ქალბატონებო. შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენ წაგადგეთ ეს ინფორმაცია. სამი არკანი ამოვიღოთ. როგორ ხედავთ თქვენ ოჯახში? როგორ ხედავთ თქვენ ოჯახში? აქ ჩანს ისეთი ინფორმაცია, რომ თქვენ ფიქრობთ, ნახეთ, დაკიდებული კაცი ამოვიდა. თქვენი გრძნობები, თქვენი ფიქრები ამოვიდა, თქვენი განცდები ამოვიდა, თქვენს მეუღლესთან დაკავშირებით. მეუღლე კიდე ასე ვარი, ასე არი, ნახეთ. რაღატომღაც რაღაცა განცდები ამ ოჯახში. მეუღლე, რომელიც არის დაღლილი, გამოფიტული და აღარც მუხტი და აღარც მიზიდულობა გაქვთ ერთმანეთთან. სარეცელზე ზედმეტია ლაპარაკი ერთმანეთთან. საერთოდ მიზიდულობა აღარ არის. ორივე ხართ ენერგიებისგან დაცლილი, განსაკუთრებით კაცი. მამაკაცი განსაკუთრებით. ბავშვი ყავთ. აქ ერთი ჩანს. Ну, ак ისეთი არკანია, სადაც ერთი ბავშვი ხატია. ოთხიანის კვერთხები. ეს არის ურთიერთობა, არასტაბილური. დიდხანს რომ არ გრძელდება, აი ესეთი ურთიერთობა. რაღაც ისეთი ნიადაგი არ აქვს მყარი, ხო გესმით? აბა ნახოთ, შევხედოთ ერთი, რა ხდება აქ. ჯერ თქვენზე შევეკითხოთ. რატომ ხართ აი ასე ფიქრებში? რატომ არის ესეთი დაძაბული თქვენი ცხოვრება? აქ ამოხედით როგორც მაგი, ძლიერი ადამიანი. ხომ არ ხართ შემთხვევით თქვენ ენერგო ვამპირი? ხომ არ გიფიქრიათ შემთხვევით? ენერგო ვამპირი, მომთხოვნი თქვენს, თქვენი ქმრის მიმართ. რაღაცას თხოვთ, რაღაცას, რასაც ეს კაცი ვერაუდის. ვერაუდის აი ამ მოთხოვნებს, იცით? დაიღალა, გამოიფიტა. შეიძლება ეს იყოს ფინანსები, შეიძლება ეს იყოს სექსი, რატომაც არა. ამ შემთხვევაში მე მგონი ყველაზე იდეალური იქნებოდა, რომ ცოტა ხანს გაშორდეთ ერთმანეთს, იმისათვის რომ თქვენ მიხვდეთ რამდენად ერთმანეთის ხართ, ერთმანეთისთვის ხართ გაჩენილი, რამდენად გენატრებათ ერთმანეთი, რამდენად გიყვართ ერთმანეთი. ცოტა ხანს გაშორდით ერთმანეთს. ან დასასვენებლად წადით, ან სადმე წადით, რა ვიცი, ან თქვენ მშობლებთან გადადით, თქვენ ბავშვთან ერთად. ნახოთ აბა, რა განცდებშია თქვენი მეუღლე. თქვენს მეუღლეს უყვარხართ, ან მოითბინეთ. თქვენს მეუღლეს, მე მგონი, სხვა უყვარს. აი ამ განცდებშია თქვენი მეუღლე. აქ ჩანს სამკუთხედი. ნახოთ, თქვენი ეჭვები სამართლიანია. თქვენი ეჭვები და თქვენი ფიქრები, ნახოთ. ო, ამოვიდა ქურუმი ქალი. ინფორმაცია საიდან იგებთ? ჩემგან? თუ ვისგან? თუ ინტუიციურად გრძნობთ, რომ მესამე პიროვნებაც არსებობს? მე მგონი, რომ ინტუიციურად გრძნობთ. შემდეგ მოხვედით და მე მისმენთ და მეც გიდასტურებთ.